თან ისე კარგად ცხოვრობ თამბოლოში, მაგრა ყიდი ამ თამბოლოსკის. გადის ლიწინ-ლიწინით. მოვა დრო, როდესაც მართლა ვიტყვი, რომ აი ესე მეთქი, აი ესე კარგად ისე ცხოვრობ. რა მითხარ, რა გერიგება? 2 მილიონი ლარი ვალი მაქვს. რა 2 მილიონი ვალი გაქვს? გოგო? ხაიმე, ეხა მოუჭრათ ადამიანს. არა, არა მოჭა, ხალხს იცი რა არის, ხალხს ხო ეგ. ვაიმე ცუდად თავი. ვაიმე თამ არა, ბოდიში. 2 მილიონს აკლია რაღაც 200. დაიდე გეხვეწები ვამელის გატან. 2 მილიონი გადასახდელი რომ მქონდეს. რა მომოგზაურებდა გოგო, რა გინდა სამი? არა, მაგის გამო. ბიზნეს კლასებით 20 მილიონი. 2 მილიონი ქონია გადასახდელი, არა, მაგის გამო. ვაიმე გამივიდა ოფა. მაგის გამო არა. აბა თქვენ როგორ ფიქრობთ, როდესაც მოდიხარ სახლიდან, იქ ძალიან ბევრი რაღაცეები არის, ხო, გადადიხარ ქირით, იქ ითხოვენ გადასახადს, ბავშვის ამდენი რაღაცეები, მანქანას გართ, მანქანას ყიდულობ, ეხა არ იძახი ცოტა ხნის წინ ალიმენტებს მამა იხდისო და ჩამოთვალა ეხა. ამის გარდა არა, სკოლის გადასახადს მე ვიხდი. ამის გარდა რამდენია სკოლის გადასახადი? ბევრი. 7000 დოლარი. 7900 დოლარი. და მე რომ ვასწავლო შენ ორივე ბავშვს, იცი კაი განათლება მაქვს, ვასწავლი ყველაფერს ყველა საკითხს 7000 დოლარად თვეში. არა, ბაღის იმას მამა იხდი. კაი. ეხა რა მითხარ? ნუ ესე მოღმერე სახლი, მერე მანქანა ვიყიდე. სახლის ამონაწერი ნახე. 1,300,000-ია გადახდილი ლარში, ხო ეგრეა? თომპალი ხარ. სად ნახე? ეკემენა წერი. მანქანას ჩამოვჭათ, ხო?